მოვიდა და დოს, მოვიდა და დოს. აბა! აბა! მოდი, მოდი, დაიწყე Ay metal gönye sürüli araraba mattan şedarebi ay martla. Vaz qapsaxebze ro şokshi xart kho, magra ragatsa ori sitqa guitxarit. Nika kho da vtkvat, dges Sakartveloshi Kutaisma da Rustavma Sakartvelos achuka ori uzlieresi mamakatsi msopliashi. Ares mi kho cheni khma. Ares mi kho cheni khma. Biçebs ares mi. Ares mi ta ukharia. Milo magrebi khar tko ukhari. Za ai shokshi var, mer mopara. Didi madloba ia. Alian magre. Niçeris svrelobisas. Eti to. Eti rom niçeris showshi sheizleba adamianma qolaferi inakhos, is ras vert tsarmoudgeni eseti rame sheleba. Ikhilos da meore is rom ia mtavaria rame isurvos rom autsreba da axteba, imtoro mia tkva rom tvitprinavio da biçeba es akhalia. Უმაღლესი ხართ ბიჭებო, აი ჩემი პატერის ზემა უდიდესი თქვენ და მე ხა არ ჩუქეთ ამ კაცს. ჩვენ თანახმავართ ნიკა. აბა? გახმოვაში მე მგონი ამოსუნ თქვა ჩვენ უფრო გვჭირდება ვიდრე ბიჭებს, იმიტომ რომ ნამდვილად ჩოკის მომგვრელია, კი არ დაძრეს თვითფრინავი, ამოგლიჯეს ფაქტიურად ადგილი და. დააფრინეს. ხო, დაახრიალეს მეც ეგრე მგონია. ათრიეს ბოინგი ეთერში ქართველმა კაცებმა. აი ესეთი კაცები აშენებენ. ესეთები არიან საქართველოში. ესეთი კაცები აშენებენ ქვეყანას. მე მგონი ძალიან მაგარი იყო და მე არ ვიცი ახლა ამას რა ქვია, ნიჭიერება ქვია, კიდე უფრო მეტი ქვია თუ როგორ, მაგრამ ფაქტია რომ ეს არ არის ქართული ლოკალური მოვლენა. ეს არის მსოფლიო დონის მოვლენა, რაც ჩვენ ახლა ვნახავთ. დიდი მადლობა ნიკა. აბა რა, გეგა რას გვეთვი? ა მე ეჭვიც არ მეპარება პირველი დღიდან, რომ ესენი არიან მართლა საოცარი ხალხი. დარწმუნებული ვიყავით, ხო თვითფრინავს გაწევდნენ? არა, მაგრამ ეხლა უკვე მაშინებს იარა სიტყვის, რომ შემდეგში რა უნდა რომ გაწიონ, იმიტომ არ ვიცი, ია კარგად დაფიქრდი და ისე. ხო, კარგად დაფიქრდი. ხო, აი და ესენი თუ ფინალში არიან, რა, აბა თქვენ რა თქვან? აი გოლიათებს როგორ ჩანს? ხო, ბრავო. არ ვიცი, მაგრამ ერთი ვიცი, რომ უნდა დაურეკონ ამ ადამიანებს. აუცილებლად მადლობა ია, მადლობა ჟიურის და მე გავიმეორებ ამ ფრაზას, აუცილებლად მე დარწმუნებული ვარ თქვენ ასეთი რამ არ გინახავთ და თუ გსურთ რომ კიდევ ნახოთ და კიდევ უფრო მეტი ნახოთ, აუცილებლად მოიმარჯვეთ მობილური ტელეფონები ყველა ქსელის აბონენტებო და დაურეკეთ კოტეს და გიორგის ნომერზე 093-700-006. აიმე, ძალიან დიდი მადლობა, ეხლა უნდა დავემშვიდობოთ აეროპორტს და ცოტა ხნით თქვენ დაემშვიდობებით მეპირადად, სული უნდა მოვითქვა. ნიკას რაღაც თქმა უნდა და მე უბრალოდ მადლობა მინდა ძიმას უთხრა, რომელიც სიცივეში ესე იგი წავიდა და ჩვენთვის ეს სანახაობა უზრუნველყო, რომ ასე ვთქვათ, კომუნიკაცია ჩვენთან, რომ ეს ყველაფერი გვენახა. დიმას ძალიან დიდი მადლობა. ჩვენს დიდი მადლობა. დიდი მადლობა. რაი ხო ეს? მე არ ვიცი რა გითხრათ. რო არ გავეთ, ძალიან დიდი გაწევებით შევაჩერე, ვიდეოდეთ, რა ვიცი, სად მიყავდათ ეს ბოინგი, წარმოდგენა არა მაგ და რა ვიცი, თქვენი ორი სიტყვას რო გითხრათ, კარგი იქნება, თუ შეგიძლიათ ახლა ესე დაღლილებს. გიორგი, რა გითხრათ? ფაქტები გამოდიას. ეს ჩვენი ოცნება იყო. მათალია ბოლომდე არ დაგცვალდა. ხალხი იდგა, ხალხი იდგა. ხალხი იყო და რა ვიცი, შევეცდებით შემდეგში უფრო დიდი და საინტერესო ნახვა შემოგთავაზოთ. ამჯერად ჩვენ დავაველოდებით. დიდი მადლობა, აეროპორტიდან ჩართვა იყო ეს.